아니가 뭔가 뒤니려고 그러더라고. მეორე ტურია პეტრე პავლობა დღევანდელ გაზგილოცავთ პირველში სრულიად საქართველოს გულოცავთ დღევანდელ დღეს მნიშვნელოვანი დღეა ვინაიდან დემოკრატიული ფორმით ჩატარდა და ტარდება არჩევნების მეორე ტური დარწმუნებული ვარ რომ ეს ყველაფერი ჩაივლის ისე როგორც ჩვენს დედაქალაქს ჩვენს ქვეყანას ჩვენ ხალხს ეკადრება და იქნება გაკეთებული ისეთი ღირსეული არჩევანი რომელიც იზრუნებს ამ შემთხვევაში დედაქალაქის განვითარებაზე უკეთესი საცხოვრებელი გარემოს და პირობების შექმნაზე არჩევანი გაკეთდება იმ ჯგუფზე, იმ ძალაზე, რომელმაც შემოაბრუნა ქვეყანა და რომელმაც განვითარების დემოკრატიულ გზაზე გააყენა. რომელიც ზრუნავს განვითარებაზე, ზრუნავს ხალხზე და ყველაზე მთავარი და ფასეული თითეული თანამოქალაქე და თითეული თანამოქალაქის კეთილდღეობა. დარწმუნებულა რომ ეს ყველაფერი ისე იქნება როგორც. ანუ გამარჯვებით. ბატონ დავით, დღეს ამომრჩეველი თქვენი ასრით. მე ფიქრობ რომ აქტიურობა საკმარისი იქნება, ზომიერი იქნება, მიუხედავად იმისა რომ ზაფხულია, დედაქალაქი ჯერჯერობით დაცილი არ არის, ძალიან მცირე კონტინგენტია გასული მხოლოდ ქალაქიდან და გამოდიარე იქიდან რომ ინტერესი არჩევნების მიმართ გაიზარდა და თითოეული ადამიანი კარგად ხედავს რომ თითოეული ხმა იგებს და თითოეულ ხმას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, მე ფიქრობ რომ მობილიზება და აქტიურობა უფრო მეტი იქნება ვიდრე პირველად. ბატონ დავით, დღეს გარკვეული ბიზნეს კომპანიები ფასდაკლებას თავაზობენ ამომრჩევლებს. თქვენ როგორ აფასებთ და აპირებთ თუ არა პირადად გამოიყენოთ რომელიმე სერვისი? არ ვიცი თუ დრომ ექნება დიდი სიამოვნებით წავიდოდი და რამე შევიძენდი ოჯახისთვის. ძალიან კარგი ინიციატივაა, მე ფიქრობ და არის ესეც ერთ-ერთი ესე ვთქვათ ნიმუში იმისა, როგორ შეიძლება ყველამ შეუწყოს არჩევნებს და არჩევანის გაკეთებას.